საინტერესო სტუმრები ყავს არდაიდარდოს სტუდიაში და რასთორია მე პირველ რიგში მინდა შეგახსენოთ ის რომ გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არდაიდარდო და დატკბეთ მოკლე დღევანდელი ჩვენი დამატებითი ასე ვითხოდი გადაცემით და დღევანდელი ჩვენი საოცარი სტუმრებით რაც შეეხება ჩვენ სტუმრებს გვესტუმრა ჩემთვის უსაყვარლესი კომპოზიტორი მუსიკოსი და უბრალოდ ჩემთვის ძალიან საყვარელი ადამიანი ჩემი ცხოვრების ჩემი ოჯახის წევრი ასე ვიტყოდი მე უნიჭიერესი ცირაბზიშვილი და ყველასათვის საყვარელი შოუმენი ადამიანი ტელერადიო წამყვანი და ასევე ფსიქოლოგი გია ჯაჯანიძე მოკლედ მადლობა ჩვენ სტუმრებს აი ესეთი სტუმრიანობა ჩვენს უდარდელ სტუდიაში მოგესალმებით საღამო მშვიდობის მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის მოგესალმებით როგორ ხართ სპეციალური გამოშვები და ხო სპეციალური გამოშვება დღეს დამატებითია ესეთი ჩვენი გადაცემა სპეციალური გამოშვება სამშაბათობით ჩემთვის ყოველი დღე პარასკევია სიმღერა რო არის ხო ისე ის ვეგ მახსენდება ხო მე იმდენად მიყვარს თან აი ამ კოვიდის შემდეგ განსაკუთრებით სტუმრიანობა ჩემ სტუდიაში ჩემთვის არის ძალიან დიდი ბედნიერება და თან ძალიან მიხარი ესე იგი აქვე მინდა აღვნიშნო რომ ფაქტიურად ცირას კვირეული დაიწყო გია იმიტომ რომ მე ვიცი რომ აქვე დავაანონსებდიახ რომ პარასკევს ასევე რადიო დუეტის სტუმარი იქნება ისევ და ისევ ცირაბზიშვილი ორ ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად გვესტუმრება მოდი არ ვთქვა პარასკევს დავაანონსებ და რა შეიძლება გია ჯაჯანიძე ძალიან მიხარია რომ ესე მოაღწიე მოდიხარ და გზაში ხარ ხო დღეს პარასკევს არ გაწყობს ვიცი ხო ისე დრო ხარ ჩვენ იმ დღეს კონკურენტები ვართ ხო იმიტომ რომ მე კი ტელერადიო წამყვანი თქო მაგიტომაც ავღნიშნე და სხვა შორის ერთი რამე მინდა გითხრა ადრე რო ვიყავი შენთან როგორი გაოცებული გიყურებდი იცი და სულ ფიქრობდი კი გასაგებია ნუ ტელეწამყვანი ვარ მაგრამ რადიოში მეგონა რომ ვერ წავიყვა და გაოცებული გიყურები. ეხლა როგორ შეაფასებ აი შენს მუშაობას? აი რამდენ იმოდი ტელე წამყვანობა და რადიო წამყვანობა შევადაროთ ერთმანეთს. რამდენად მარტივია და რომელი უფრო შენია? ა ნახე, გეტყვი, უკვე გავითავისე და ჩემია, მაგრამ მე არ მეგონა თუ ესე შემიყვარდებოდა და რატო? რაღაც ვერ ვიგებდი. აი ხარ, არ ჩანხარ, თუმცა ეხლა უკვე. ხო, ყველაზე მაგარი ეგ არის, ხო? და მერე მივხვდი, აი თუ შენი არ არის თუ არ გიყვარს აი ეს მიკროფონი იმხელა ინტიმი იქნება რომ აი გიყვარდება და იცი როგორ მიხარია რომ აი ჩემთვის პარასკევი არის აი ეს პარასკევს 5 საათზე გია რატო აი ჩემ გადაცემას დაუმიზნე არა არა ნახე ზუსტად 5 საათზე კი არ გამდივართ არის ჩვენ გვაგვიანებ ჩვენ ჩემი გადაცემა არის 17:17 აჰა გასაგებია და პარასკევი არის მე ავიღე პარასკევი იმიტომ რომ ნუ მთელი კვირა დაკავებული ვიყავი თან ხუთი წამყვანია განაწილებული გვაქვს ნუ ხუთი პოპულარული ადამიანი სხვადასხვა თემატიკით და ჩემია ჭრელი გადაცემა ყველაფერზე მაქვს და ესე და და ისა მაინტერესო ხა აღნიშნო 17:17-იო და აი ამ 17-საც რამე დატვირთვა აქვს იმით 17 წლის გახდა რადიო და იქიდან გამო ჩვენი რადიოც ხო 17 მე 17 წელში არ დაიდარდო აი გახსნის დღიდან აქვარ და მეც მეკითხებიან სხვათა შორის ყოველთვის რომ აი არ დაიდარდო ბიჭია თუ გოგო და ტყუპები ფერში ვართ წითელი და ლურჯი და გამოდის რომ ტყუპები ვართ რა უცბად მოიფიქრე ხო, უცბად ხო, მე ხო რა ფიქრი მქონდა უკვე. მე ბიჭი მეგონა და თან მოკეიფე. ამა. ხო, აი იმიტომ თქვი რომ გოგოც და ბიჭიც მიხვდე რაღაც, აი ქართული ცეკვა რომ ავიღოთ რაღაცა ესეთი. მე კიდე რა მახსოვს, იცი, ერთი ეს უფრო სწორია კი. ორჯერ მაგ დარეკილი რადიოში. ხო. ვრე და ხოვნით? არა, ნახე მივდივარ მოთ და აი მინდება, მომინდა და დავრეკე. გამარჯობა გია ვარ ჯაჯანიძე და ჩემი სიმღერა გაუშვით. ეთერში რეკა. კი პირდაპირ ეთერში ცი, მე ვიყავი ერთხელ ეთერში. აი შე როგორი გულწრფელი ხარ და ვიღაცები ჩუმათა. აბა. ხო, აგზავნე. ეს კულუარულად ვიცი ეს. მე მიქრეს ერთხელ რო გავიდა ჩემი სიმღერა, ჩემ ამხლობელმა მითხრა რომ გინდა დავრეკო და რატო უნდა დავრეკო, მე დავრეკავ. არა, რა, მომინდა და დავრეკე. კი, არა, თან მე ვიყავი ეთერში და დაგეთახები რომ სწორედ ასე იყო. ერთ
გამოითხოვა ჩემი და გიას დუეტი მახსოვს და შემდეგ უკვე შენი სიმღერა რო ქონდა მუსიკალურ ბაზარში აი ეს ორი გამოვიდა ხო მე რაც მახსოვს ეთერში რაც ვარ გიასი რამდენი სიმღერა გიასი გვაქვს ერთი არა დუეტებიც გვაქვს მაგრამ ერთი გვაქვს სოლო არა უნდა ქონ მე 16 სიმღერა ალბომიც ხა მეორე ალბომზე არა ოღონდ მაპატიოს მსმენელმა და მაყურებელმა მიყვარს რა აი გული მიღიღინებს და მე აუცილებლად უნდა მოყვეთ მე რო ცირასთან პირველად მივედი ეხლა პოპულარული კომპოზიტორი, მუსიკოსი, წერენ პოპულარული მომღერლები და აი არა ვარ ნაგლი, მაგრამ ეთყობა სითამამე მაქვს და თან ვიცი ხო ხوار გამლანძღავს, მინდა ვიმღერო. ხო. და რომ მივედი, როგორც კი გაიღიმა, გამიარა ნერვიულობა. გამიადო. გამიადვილა. მერე მე მოუნყევი რომ არა მაქვს მენა რაღაცა მითხრა რომ დამშვიდდი იმიტომ რომ ხო აფორიაკებული და არა მე ვასწრებდი სანამ თვითონ მეტყოდა მე ესე მეტყოდა მე მივიდოდა რომ დამესო დამამშვიდა და პატარა რომ წავიღიღინე თუ ჩამად მითხრა არაო შეიძლება რაღაც გამო და იცი როგორ აი ესე უყურებდი რომ ეთქა მხوار მაგულიანებს ან რაღაცა დაგერჩენი შენ მოყვა ხო ცირა მოგვიყევი ძალიან ძალიან ისე იყო ნერვიულობდა და ზოგადად ახლა ჩემთან ვინც არის ყველა მიცის რომ ძალიან შვიდი ვარ და მიყარს ადამიანს მივცე ის ფონი რომ იგნოს თავი კარგად თუ ვერ მღერის ახლა მაინც ვერ იმღერებს რა თქმა უნდა და თუ მღერის რატო უნდა დაძაბო ადამიანი ნუ ყოველ შემთხვევაში მიყარს ეს კარგი ფონი და მშვიდი და ანუ პირიქით სტიმულს რო აძლევ და მოტივაციას უფრო მეტი შანსი გაქვს რომ რაღაც გა. იმდენად ფორიაქობდა რომ ველოდებოდი რაღაცა აი სასწაული უნდა ექნა და ხა. Ну არა, აი გუთხარი კიდეც ახლა გულწრფელად რომ ვთქვა, თუ კი რამე არ გამოსდის უშლის ხელს ნერვიულობა. ხა. და ახლა რას ვიტყვი რომ ყოველ მოსულაზე უფრო და უფრო თავისუფლად არის. რამოდენიმე სიმღერა ჩავწერეთ, ახლა ეს ერთი უკვე ეს რომელიც დაპრემიერდება და დაპრემიეროთ ეს სხვა საკითხია, მაგრამ მანამდე გქონდა ჩვენ ეს ჩაწერები და ყველა მოსულაზე უფრო თავისუფლად არის და უფრო კარგად მღერის. ახლა ორი დღის უკან შევიდა და ეს მეოთხე რიგი ამეთქი გინდა რამოდენიმე ადამიანი კიდე იყო სტუდიაში და გინდა მერე ჩავწეროთ ჩვენ მეთქი ის რაღაცა ფრაზა და არა კაცო რა პრობლემაა და წავიდა ესე დაიძრა კაბინისკენ და რო შევყევი და რომ ღერის ეს გზაში თან და ესე ვკითხე რომ გიამეთქი შეხوار მეცადინეო ჩუბად ესე კი სტიმული მიეცი ფაქტიურად ხშირი სტუმრობის ფონზე უფრო ბოლოს კომპლექსები მოიხსნა ბოლოს დაჯდა იმასთან ინსტრუმენტთან და ნუ აი მგონია უკვე რომ რაღაცა ეს მეგობრული ის აქ და რაღაცა ბეთჰოვენის პათეტიური სონატის მსგავსი აკორდები რო აიღო მეთქი უეჭველი ეხლა რაღაცას მატყუებს გიათქო თურმე უკრავს კიდეც ანუ ნერვიულობს ძალიან და ზოგადად ეხლა ეს არის თავმდაბლობა რომელიც საჭიროა კი ყველას უნდა კონდეს ყველას უნდა კონდეს რაღაცა ხა ვერ ვიტყვი რომ გადასარევია კი მთხოვა ძალიან რომ ისო რა ქვია ზოგადად შეხეთშიც უყარს აი ნახე რომ მაქებს ის აი ვიტანჯები რომ მაქებს და სულ ვეუბნები რომ გამაფრთხილა წინას კომედი ხოცებ ეხა რადიოში რომ მოვიდი მეუთხარი არ თქომედი ისეთი რომ მე უნდა მეთქვა ეხა რომ გია ჯობნის ყველა მომღერა გაიძულ დაჯა ერთი რამე მინდა მოგიყვე აა ეხლა საქართველოსში არის ჩამოსული ქეთი უიბომაგი ვერ ვამბობ უსაყვარლესი მომღერალი და მომღერალია ესტონელია ნუ ძალიან ცნობილი ტელეწამყვანი და ძალიან კარგად უღებს ალღოს სიმღერას და მოისმინა ერთ-ერთი სიმღერა არ ვიტყვი ჯერ მოისმინა ერთ-ერთი სიმღერა და მოეწონა ძალიან და მეუთხარი მე გაგაცნო ვინც არის კომპოზიტორი და წავიდეთ მეთქი თუ ნებას დამთავ დამთავს ჩავწეროთ მე გადაცემისთვის მინდოდა და მივედით ცირასთან და ისე უცნაური რა არის იცი ჩემი დამოკიდებულება ხო ჩანს ხოლმე რომ მელაპარაკება რაღაცა იმდენად კარგად განეწყო ეს სკეთი რო წამოვედი ცუცილაზე ლაპარაკობდა და მე მივხვდი
ცოტათი მეგონა რომ განსაკუთრებულად მე მექცეოდა კარგად. ეგეთია. კი, ეგეთია. ცირავდა იმდენად კარგად შეგისწავლის ძალიან მალევე იმას შემდეგ რაც მას ესტუმრები სტუდიაში, რომ ზუსტად შეუძლია მოგარგოს ადამიანს ისტორია, ტექსტი, ის მუსიკა, ყველაფერი, რაც რაზე ჩვენ გემღერება მე ეს. ხო არა, არის რაღაცა მომენტში ხა სუბიექტურიც ვარ ხოლმე, რა თქმა უნდა, ვინც მიყვარს მასთან კიდე უფრო სხვა დამოკიდებულია. ეს ბუნებრივია და გულწრფელად რომ ხო ესე. ხო მე აღნიშნავ ხოლმე, რომ აი ყველაზე კარგი მეთქიცი რა შემოქმედებიდან ჩემი სიმღერებია. არა ჩემი გია. ეხა ყურში მესმის კიდე რა. კები მოდის ხო? ა ეს რამეს მოყვები კიდე. ნახე იმის გარდა რა ვქნა ყველა პროფესიონალმა მაპატიოს ყველა პროფესიაში ჩემთვის უკვე აი ასაკში რო შევდივარ ჩემთვის ყველაზე მაგარი პროფესია არის ადამიანი რო ხარ და აი ესეთი კეთილი ადამიანი რამ სხვათაშორის გარდა მოკითხვისა თუ ისე მოვიკითხავ თუ არ მოვიკითხავ და რამე ძირითადად თან მე არა მაქვს ისე სიტუაცია რომ ვიღაცას რაღაცა ვთხოვო გათამამებული ხო როცა ცირას ურეკავ ხოლმე ურეკავ თხოვნით და თან ვიტანჯები ხო არა ნერვი მეცნამეთქობა ესე იგი ეხლა რომ არა ეს ნამეტანი ხო შეიძლება ეგ მომენტი მეც მაქვს ძალიან მერიდება როცა ადამიანს რაღაცა უნდა აკეთებს კედელს აკეთებს რაღაცას შვება იმიტომ რომ აი ხა გეტყვი ა შატილის ასულო მოგეხსენებათ აი ცნობილი სიმღერა ამ შატილის ასულოს ავტორს დაუწერია ლექსი. ეს შატილის ასულო თავის მეუღლეს მიუძღვნა და გავიგე რომ ამ ქალბატონმა მოხუცია უკვე თქვა რომ ისე ნუ მომკლა რომ ეს სიმღერა ეს ლექსი არ გამღერდეს ჩემი მეუღლის აი სულისთვის თორემ ეს გავიგე რა თქმა უნდა ამიჩურდა გული და ესეთი გულა ჩულებული ვრეკავ ცირასთან და ყვები როგორ შეიქმნა სამყარო და მივდივარ ეხლა იქამდე რომ მინდა რომ ჩავწერო ეს ლექსი მე უთხარი ცირა ეს და არ არისო პრობლემა მომითხა მე უთხარი მუსიკაც არ არის მეტი არ არისო იცირა ბედნიერე ვიყავი ხო არაფერი არ არის მაგრამ იმ ქალბატონთან რო ჩავედი გადმომდგარი იყო აივანზე და მე უმღერე დაბლიდან აუსრულა ეს სურვილი ანუ აუჟღერებელი ის ლექსი ცირა რო არ ყოფილიყო როგორ აუსრულებდი ანუ მისი ოცნება მე და აი ცირა უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადო ყველაფერს აი კარგი გია ეხა იმიტომ რომ იმის გარდა რომ ხარ პროფესიონალი, ხარ საოცარი ადამიანი და მართლა მეამაყები და ძალიან მიხარია. კი ბატონ, დაგეთახმებით, ჯერ ადამიანობაა და შემდეგ არის უკვე სხვა ურთიერთობები, ასე ვთქვათ, გვერდში დგომა, იგივე სიმღერები. ჯერ არის მართლაც ადამიანობა, სიყვარული და ერთმანეთის გაფრთხილება. რაც ახასიათებს ჩვენს ცირა ბზიშვილს. ეხლა მე მაინტერესებს ისტორია სიმღერის, ხო, და იმ თემიდან სტუდიაზე რო ლაპარაკობდა და იმ საყვარელ გოგოზე, ესტონელზე, ქეთიზე, ესეთი ის იყო რომ მოვიდნენ ჩემთან სტუდიაში, ხო იცი როგორც ჩვევია ხოლმე, რომ ჯერ ყავა დავლიეთ, მე რაღაცა მოვეშვით, განწყობა მივიღეთ და მე შევედით, ჩავწერეთ და ნუ ეხა ყოველს შემთხვევაში არა, მაგრამ ძირითადად ხდება ხოლმე ესე და მე იქ ხილი რაღაცა და ამ გოგომ, ანუ გაიარა ეს ყველაფერი, შევიდა და მობრუნდა და ჩვენ უკვე ვზივართ აქეთ და კი აყავას დალევ, ჩაის დალევ, რაღაცა ესეთი სიტუაციაა და კი გაუკვირდა და მოვიდა, მობრუნდა და მოვიდა და დაჯდა ჩვენთან ერთად, მაგრამ ცოტა ხანში რთავს ლაის და ამბობს რომ აიო ესტონეთშიო სულ რო სტუდიებში რომ მოვდივარ და პირდაპირო კაბინაში მაგდებთ ხოლმე, აი საქართველოში როგორი დახვედრა იციან სტუდიაში. წინასწარ გადაიირია, იქ წუთებია დათვლი და აქ თუ დაბჯექი. ინსტაგრამზე ვიდეო ესო. ერთგვარი ფსიქოლოგიური ფაქტორიც არის, იმიტომ რომ მოვიდა
დაჯდა ყავადალია, განთავისუფლდა. Ანუ ადამიანს ეძლევა საშუალება იმისა, რომ ცოტა გაშინაურდეს და უფრო თამამიც იყოს იგივე. ყველას პატივცემ ყვისაც როგორი მეთოდი აქვს ისეთით ალბათ, ნუ ეხლა დრო ჩემთვისაც ძალიან დიდი. ხო, მაგრამ საქართველოში მაინც ხანაერი მასპინძლობა ვიცით და მასპინძლობა ერთი, მაგრამ მე ზოგადად აი თვითონ საქმეზეც რო ავიღო, მეტი შედეგი დამიდია იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რომ ადამიანები არ ნერვიულობენ, არიან აი ისინი არიან, რაც შეუძლიათ და იმას აკეთებენ, რაც მათი მაქსიმუმია. არ ზღუდავ მოკლედ, ვათავისუფლებ პირიქით. კარგად თუ არ იგრძნო თავი ვერც იმღერებს და იმ ნამღერს მე ზოგადად ვერ ვერკვევი, ბოლომდე ვერ გავშიფრავ, მაგრამ ერთრამეს ვიტყვი როგორც მუსიკოსი. აუდიო ჩანაწერი აუცილებლად მატარებელია ბევრი ინფორმაციის, რომელსაც ემოციურად ვდებთ ჩვენ შიგნით. ბევრი შემთხვევაც მქონია ასეთი, რაღაცა კარგი სიმღერა, დემო ვერსია მაგალითად, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩამიწერია, ხასიათი შემინარჩუნებია, მაგრამ ადამიანებს ამაზე ყოველთვის სევდა ერევათ. მაგრამ თუ სწორად განიცდი იმას, რაც გაქვს სათქმელი და ასეთებ, მაშინ დგება ის შედეგი, რომელიც უნდა მიიღოს იმ კონკრეტული სიმღერიდან. ამიტომ ემოცი ეს გადამწყვეტი მნიშვნელობა. კი, თავისთავად ხასიათი. ხო, არა კომპეტენტურად, მაგრამ როგორც მუსიკოსს მე შემიძლია ხოლმე აღვიქვა რა დევს, რა ემოცია დევს ამა თუ იმ აუდიო მატარებელში. ან კიდე რა დავაფიქსირე, იცი? ცირა რომ მითulis 1 2 3 4 და მე უცბად ვიწყებ, არ ვიცი მეშინია მე. და ნუ არ ვიცი, კარგი ანუ მე შე ამ სიმღერაზე მომიყევით, ანუ გადარეულა მთელი მსოფლიო, ანუ სატელევიზიო პრემიერა უკვე იყო ამ სიმღერაზე, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და როგორი ისტორია ამ სიმღერას, ანუ ცირა. იცი როგორი ისტორია ამ სიმღერას? გიას საერთოდ ვისარგებლებ ახლა მომენტით და ძალიან დიდი ინიციატივა ქონდა იმისა, რომ რაღაცა ისეთი რუბრიკა უნდა გაკეთებულიყო, სადაც ჩემთან სტუმრად იქნებოდა, მაგრამ ახლა ისე ხო აქედან წამოვიდა ისე სპონტანურად, მაგრამ ზუსტად ვიცოდი, აი რო ველაპარაკე, ზუსტად ვიცოდი ამ წინასწარ არაფერი, მაგრამ ეს სიმღერა რომ გიასთვის იქნებოდა, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი სიმღერა, რომელსაც დიდი რა ქვია მუსიკალური შესრულება არა, მაგრამ ეს არის იმდენად სპეციფიური სიმღერა. თუ კი ადამიანი არ არის ისეთი ტიპაჟი, რომელსაც ეთქმის ეს სიტყვები, თუ კი ადამიანი ვერ ქმნის შოუს, აზრი არა აქვს რომ იმან შეასრულოს ეს სიმღერა. ეს კიდე უფრო რთული საპოვნელია ზოგადად ქართულ შოუ ბიზნესში ასეთი ადამიანები, იმიტომ რომ მომღერლები ძალიან ბევრი ყავს სხვადასხვა სპეციფიკის და რო წავიდა რაღაცა ისეთ საუბარი ჩემი და გიას შორის, რომ რაღაცა უნდა გავამღერო, ეს ხნა ის ხნა და ხომს არაფერი, მერე დავურეკე და ვუთხარი, გია ეხლა მე შენ სიმღერას მოგასმენინებ, მაინტერესებს თუ მოგეწონება, თქო და ვიყევი აი ეს რო ჩაგიგდო ეს დემო ვერსია, მოისმინე რამდენად იპოვე შენ საკუთარი თავი. აა იცი რა, რომ ჩამიგდო მახსოვს, რომ ცოტა ვინერვიულე, ვერ მივხვდი რა უნდა მექნა, მაგრამ რა იყო იცი, ცირა რომ მეუბნება, ესე იგი ეს ესეა. ცირა არის საერთოდ ესეთი ადამიანი ვარ, რო ვიცი რომ პროფესიონალია და მეტყვის. ხო. აი ახლა ნიჭიერში რომ მიმყავს, სულ მგონია გიორგი ხაბურზანიამ და დემა ჯაფარიძემ რომ ითხრას რომ შენ ითამაშე ბუტელოს, მე ვეთყვი კი, იმიტომ რომ ვანდობ ყოველთვის თავს და ცირამ რომ ითხრა რომ ეს ძალიან მაგარი იქნება და შენ ხასიათს მოუხდება. ხო. ა ბენდე არ მეგონა რომ ესეთი გამოვიდო და იმიტომ რომ იმ წამს ვერ მივხვდი. თან პარალელურად გადაცემაში უნდა ყოფილიყო ცირა სტუმრად და გვინდოდა კადრისთვის რომ მე რაღაცა სტუდიაში იწერება. ხო, რაღაცა იწერება, ეს შეიძლება და ძველი სიმღერა ყოფილიყო რაღაცა და თან არ მომცა იმის საშუალება რომ ძველი გამეკეთებინა რაღაც, აი თან მიმდევრულა. კარგია, თავის და მისივე სიუჟეტს, ანუ ხო არ იყო აქვე ის რომ შეწერდი ცირა სიმღერა. რატო ძველიო, თან ეს ნახე რაღაც. ხო. ჩავწერეთ ორი სტროფი ჩავწერეთ, ოღონდ გადავირი წამოვიდა სულ ღიღინი. საერთოდ ერთი რამეა, როცა სეზონს იწყებ და პირველი გადაცემა,
ეს პირველი გადაცემა განაპირობებს მთელ სეზონს. იმ პირველ გადაცემაში უნდა დადო რეიტინგი, რომ მერე აეწყო რელსებზე დადგე. ისე მომეწონა და ისეთი გამოვიდა, რომ ვიფიქრე, რომ პირველივე გადაცემაში უნდა ჩავდო ეს სიმღერა და ნუ ცირა აქედან ხასიათი და ნუ ისეთი სახასიათო გამოვიდა. მართლა აი სასწაულად მოუხდა. ესე თავიდანვე ვიცოდი, რომ კარგი გამოვიდოდა, მაგრამ იცი რა არის, ხა გიას ბევრი რაღაცები მაქვს ნანახი მე, რასაც მღერის, ბევრი, ნუ რამოდენიმე ერთადაც გავაკეთეთ, მაგრამ მე ვფიქრობ, არ ვარ სუბიექტური. ესეთი ზედმორგებული სიმღერა თავის ხასიათით, შინაარსით, გეთანხმები არ აქვს, სტილით და რაღაცა თუბა რამის სუბიექტურ მასში ჩამიტვალეთ, მაგრამ მე მგონია ობიექტური ვარ. არა, მე გეთანხმები და ძალიან მიხარია. არ წამომყტარა, სადაც ვიმღერე ყველა წამომყტა და რაღაცა და თან ყველაზე კარგი რა იყო, იცი, რომ მერე გიშდები. მე ბავი კირკიტაძე, გიორგი გაბუნია მოვდივარ იმერეთიდან და მოგესმენინებთ, მეთქი ისე უთხარი. არა, თან ვიპრანჭები ხოლმე, კარგი როა. თან ერგება არ მოგესმენინებთ. და ჩავრთეთ და დამთავრდა და ღიღინებენ, გააგრძელეს ღიღინი და ისე გამეხარდა ეს აკვიატებული ის რო რაღაცა და მე ვთხარი, კიდე ჩავრთოთ მე. თელი გზა უკრავდნენ ამ სიმღერას და მე ვიყავი ბედნიერი და გიას კომენტარი ხო იცი როგორ იყო, ლამი შემძულდა იმდენჯერ მოვისმინე. იგი გია მოუსმენს არ დაიდარდოს ხშირად გადაგილების მომენტში და ალბათ დაინტერესდები იმით, აი მსმენელი რამდენად აიტაცებს ამ სიმღერას თუნდაც ჩვენს ეთერში. მე ზუსტად ვიცი რა, იმიტომ რომ ეხლა დღევანდელი საღამოდან უკვე იქნება ეს ჩვენს მუსიკალურ ბაზაში. ერთი შეკითხვა მაქვს, ოღონდ მართლა მაინტერესებს. ნახე, გადის რაღაც სიმღერა თქვი რადიოში და დამთავრდა. ხო, დამთავრდა და იწყება სხვა სიმღერა. არ შეიძლება ზოგი სიმღერა ორ-ორჯერ რო გაიმეორო. ვერ მითხდე. ვიტომ. მე ხლა არა, არ შეიძლება, აი თვითონ შემსრულებელი არ შეიძლება, რომ არა, რისთვის აინტერესებს. დაიქი მანქანაში და მიუსწარი ბოლოსკე უკვე თავდება, ხო? ი როგორ მინდოდა, იცი რომ გაგძელებულიყო კიდე? აი მე ალბათ ეხა წარმოვიდგინე, ვისაც ის სიმღერა არ უყვარს და დამთავრდა და ისე ვიწყებ. აკადმოგეთ. აი მე დაიდაროს არა აქ ეგეთი სიმღერა, იმიტომ რომ განწყობა სულ აი რაღაცა და უცბად წარმოვიდგინე, რომ ჩემ სიმღერას პატარა კუც მიუსრეს და დამთავრდა. შენ დაგვირეკე მაიც და მოითხოვე. სიმღერა თუ ახალი დასრულებული იქნება, მე არ გიპასუხებ და 2 საათში გადმოგირეკე. მაშღერებ მე. მართლა ძალიან მიხარია ის, რომ ანუ სატელევიზიო პრემიერიდან ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და დარწმუნებულია, რომ მილიონი ნახვა ეს არ არის პატარა. ეს გაუხარდებათ ის, რომ ექსკლუზივი ჩვენ გვეკუთვნის, ხო? ანუ მიხედავთ იმზე რადიო წამყვანი ხარ. მე ვიტყვი და ყველა მოსვლაზე შეიძლება ვერ ვახერხებ, მაგრამ ამ ჰოლდინგში, ამ რადიოში აიდგა ჩემმა შემოქმედებამ ფეხი და მე მიყვარს ადამიანები, ვინც მადლიერებას არ ივიცხებენ და ყოველთვის მადლიერება ხო სხვადასხვა ფორმულირებით შეგვიძლია ადამიანებს რომ გამოვხატოთ და მე სულ პატივს ვცემ, ვარ ერთგული და ღმერთმა სადაც არ უნდა გაგრძელდეს, რა თქმა უნდა ვაგრძელებ წინსვლას, მაგრამ სადაც არ უნდა გაგრძელდეს ჩემი მაღლა ასვლა იქნება რაღაცა ისინი იქნება, ყოველთვის მეცოდინება მე საიდან წამოვედი, ის ქონდა დიდი როლი და მე ამ ადამიანებს ყოველთვის და ამ გადამწყვეტ შემთხვევაში რადიო არ დაიდარდო იქნება ყოველთვის ჩემთვის ჩვენს ჰოლდინგსაც განსაკუთრებით უყვარხარ და მე განსაკუთრებით და აქვე მინდა აღვნიშნო რომ ძალიან ბევრი სიმღერა პრემიერდება თუნდაც ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, მაგრამ ცირა ძალიან იშვიათად სტუმრობს ხოლმე, ძირითადად მარტო სატელეფონო ჩართვით შემოიფარგლები ხოლმე და რა მე მეუბნებიან ხოლმე რომ მარტო თემურის მიყვები, მარტო თაკოსთან მიდიხარ, ნუ პრინციპში შენ და ნუ კარგით ხალხო რა.
მინდა გითხრათ, რადიო არ დაიდარდოსთან ერთად რამოდენიმე პროექტი გავაკეთე სხვა კურსში. და სხვა შორის მინდა აღნიშნო ერთ-ერთი გავიხსენო ჩვენი დაბადების დღე. მადლიერება ჩვენგან და დიდი მადლობა. კი, თაკო იმ გადაცემაში. კი, მეგონა, უბრალოდ მიყვარხარ თქვენს გადაცემაში და პრემიერა და ჩემი კლიპის პრეზენტაციაც. კი, მაშინ მე მგონი არ იცნობდი ცირა სახლოს. არ ვიცნობდი. ხო, ანუ გიაცხადებ და სულ ცირაფიშველი სიმღერა, კი. და იცი რა, ნახე, დამოკიდებულება არა იმიტომ, ხო, ნუ უსმენდი რადიო არ დაიდარდოს და იმდენად მომწონდა ეს ყველაფერი, თან მე ხო ისა მაგ რას დაეძებ, არ იდარდო აი ეს ყველაფერი და როცა გავაკეთე რამოდენიმე პროექტი, იმდენად კარგი გამოვიდა, აი ეს თანამშრომლობა ძალიან კარგი გამოვიდა და მე ძალიან მადლიერი ვარ და ძალიან ჩვენც ასევე და დიდი მადლობა და სხვათა შორის მინდა აქვე აღნიშნო რომ ყველაფერთან ერთად გია არის საოცრად ქველმოქმედი ადამიანი. მე მახსოვს ერთ-ერთ რესტორანში ცირა მუშაობდი, სადაც ბებო, რომელსაც 100 წელი უსრულდებოდა, თუ გახსოვს, და გიამ შეიტყო თუ არა ეს ინფორმაცია, რომ ამ ბებოს ძალიან უნდოდა რომ გია მოსულიყო. მე ხვდი და გია მოვიდა საჩუქრებით დახუნძლული და ფლეშკაც კი მომაწოდა, რომ აქო მე სიმღერა მაქვს, ალბათ იმ პირველ ალბომზე იყო ხო საუბარი და გულღერებ კიდეცო და ასე მეტყვი არა მეღნიშნა ასეთი იმებით იწება თქვა აი რაც შემთან წეხარ ახსენა როდნა რაღაცას და ვიღაცის ოცნება უნდა ასრულოს ვიღაცის რაღაცა ჩანაფიქრში უნდა მიეხმაროს და რა თქმა უნდა ეს ბედნიერება გადამდებია და ის სიკეთეც გადამდებია სიკეთე გადამდებია კი მოდი ერთ რამეს ვიტყვი ახლა ფიქრობდი როგორ უნდა მეთქვა, ოღონდ არ ვიცოდი როგორ ვიტყოდი, მაგრამ კარგად გადააბე, ეს არის პარტნიორობა და პროფესიონალიზმი, კარგად დაიწყე. ორი დღეა ჩამოვედი თუშეთიდან და გადავიღე 90 წლის ბებო, 89 წელს არის, ახლა გახდება 90-ის, ბებოს ქვია მეწყინა. და ისე ვინერვიულია, მეწყინას რო ეძახოდე მთელი ცხოვრება, თუ რატომ ეწყინათ, რომ ის დაიბადა ამას შემგადაცემაში ნახავთ. მაგრამ ბებო იყო ეგეთი თანამედროვე. ასეთი ახალგაზრდული, მჭერმეტყველი. აი როგორ ლაპარაკობდა, ვერ წარმოიდგინეთ, აი ახალგაზრდა გოგოები რო არიან. და მოდი სიმბოლურად, მოდი მეწყინას მიუძღვნათ აი ეს გადარეულა მთელი სოფლიო. როგორი კონტრასტია. არა. ირა, მისი ხასიათი და ბუნები ატარაკალია, თელი სოფელი ფეხზე დააკედა. ისეთია რა. Ну, იცი რა ზგავს, აი მე რო ადრე ვიდიქები მომღერალი. მადლობა. შესანიშნა. სიმღერა გამო. სიმღერა ყოველთვის ადამიანებს ეკუთვნის. ნებისმიერი ადამიანი ჩვენთვის ძვირფასია მათი განწყობა და ასე. თან იცი რა არის, როცა ესეთ რაღაცას ვაკეთებ ხოლმე. ეხლა მე უკვე წარმოვიდგინე, მე შანაწერი მაქვს, ჩავდივარ, უნდა აუცილებლად ჩავიდე მეწყინა ბებოსთან, მე ის უნდა მოვასმენინო, იმას გავახარებ. თან ეს ყველაფერი სიმბოლო. სულ ესეთი სიუჟეტებშია, კი. მოთხოვნილება მაქვს, რომ ვიღაცას უხაროდეს და არ ვიცი, გაიხარეთ და მე მინდა რომ თქვენი მსმენელი ბევრი და ბევრი გახდეს და სულ ბედნიერები იყოს. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა რადიო არ დაიდარდოს. უღრმესი მადლობა მინდა ბატონ ნიუ-იორკის გადაუხადო და მადლობა სხვა რაკურს, მადლობა გია ჯაჯანი. მოგეთა ეს მადლობა. ცირა პარასკევს გელოდები. თვარ წარმოდგე. მე მინდა ვისარგებლო მომენტით და სანამ დავემშვიდობები მსმენელს არ გქონია ჩვენ ძალიან დიდი ხანი არ ყოფილვარ რადიოში და მithumetes თაკოს გადაცემის შემდეგ და მინდა ჩემი მხრიდან მოვუწოდო ჩვენს მსმენელს თაკოს გვერდში დასადგომად კეთდება კონცერტი 13 ოქტომბერს 7 საათზე რესტორან ვეფხი და მოყმეში და ძალიან მაგარი მომღერლები მიიღებენ მონაწილეობას და მობძანდით ბევრი სიამოვნეთ და კეთილი საქმეც გავაკეთოთ ერთად ეს როდის არის 13 ოქტომბერს რესტორან ვეფხი და მოყმეში 7 საათზე. ძალიან კარგი მომღერლები შემოგთავაზებენ. დავიმახსოვრებ აუცილებლად. ძალიან კარგი საღამო იქნება.
ასე რომ უღრმესი მადლობა თაკო, უღრმესი მადლობა გიორგის, უღრმესი მადლობა მთლიანად არ დაიდარდოს და განსაკუთრებულ შემთხვევაში პირველად ვარ მე გიასთან ერთად ესე თავისუფლად ესე მე მინდა გიას გადავუხადო მადლობა იმისთვის დღევანდელ დღეს რასაც დავაპრემიერებთ და იმისთვის რასაც მთელი გაცნობის მომენტიდან დღემდე ჩვენ ერთად ვატარებთ და გვეიმედება და გვიხარია და ვაბედნიერებთ ეს არ არის სამხრივი და ეს არის იმდენად ძვირფასი რომ მე მას მადლობა უნდა გადავუხადო ყველაფრისთვის იმიტომ რომ ნებისმიერ დროს ცოტა არის ადამიანი, ვინც ვისაც ბევრი ლაპარაკი არ ჭირდება. ცირა შემ ეს განცდა რომ შემ პირი რო კიდე ვიმღე. მე ვუთხარი გიას რომ არ ვაყენებ შეურაცხყოფას რაზეა ლაპარაკი პირიქით ძალიან ბევრი კარგი სიმღერაა მაგრამ ჩემ შემოქმედებასთან რო გადაიკვეთა მე ვარ შენი მუსიკალური ნათლია მეთქი. მოგს ბევრი კარგი საინტერესო პროექტი თაკოს შეიქმნება ერთობლივი და ხშირად გესტუმრები და გაახარებთ აი თაკო შემატკევრებს ესეთ შემთხვევაში რა ქვია ჩვენი პატარა რატი უბრალოდ ჩემმა მეუღლემ მონათლა ოჯახით ვარ ნათლია და აბა თქვას როგორი ნათლიობა ვიცით კარგი ამბავია მადლობა. მოგზანებისთვის მადლობა. სიმღერისთვის და მიხარია ის რომ აი აჟღერდება ცირა ბზიშვილის საავტორო სიმღერა რომელსაც გია ჯაჯანიძე ასრულებს ადამიან რომელიც ყველას ძალიან უყვარს და გარდა იმისა რომ ინტერნეტი დაიპყრო ამ სიმღერამ უკვე ჩვენს ეთერში დღევანდელი საღამოდან ჩვენს რადიო მსმენელებს აქვს საშუალება იმისა რომ მოითხოვან გადარეულა მთელი მსოფლიო და ამ სიმღერის ფონზე გიასთან ერთად შეიქმნან საუკეთესო ამაღლებული და რასთორია პოზიტიური განწყობა.